თქვენ გაქვთ თავისუფლების ყიდვის უფლება. Ყველაფერი, რასაც გადაიხდით, მიმართული იქნება ბიუჯეტის სასარგებლოდ. Ხოლო თუ საკმარისად გადაიხდით, ყველაზე მძიმე დანაშაული წგებატიებად. Თავისუფლად შეიძლება საქართველოში ბოლო წლებში საპროცესო გარიგებების, ანუ ფინანსური გარიგებების ფონზე ეჭმიტანილის დაკავებისას მისი უფლებები ასე განემარტათ. Იმისათვის, რომ თქვენთან გამოძიებელმა დაიწყოს ფულზე საუბარი, სამპირობას უნდა აკმაყოფილებდეთ. Თქვენი იზოლირება პოლიტიკურად არ უნდა იყოს გადაწყვეტილი, ბიუჯეტმა თქვენი დაკავებით იმაზე მეტი შემოსავალი არ უნდა ნახოს, ვიდრე თქვენ შეგიძლიათ გადაიხადოთ და უბრალოდ არ უნდა იყოთ ხარები. Ხალხში თანხის გადახდის სანაცვლოდ გამოშვებას ან სასჯელის შემსუბუქებას საპროცესო გარიგებას ეძახიან. გარიგება ნამდვილადაა, მაგრამ საპროცესო გარიგება სისხლის სამართლის კოდექსით ცოტა სხვა რამეა. Procesul შეთანხმება როგორც ასეთი გულისხმობს სახელმწიფო ბრალდებელს და განსაზღვრელ შორის, ანუ ეს შეიძლება იყოს ბრალდებულიც, ეჭმიდანილიც, სტატუს ამ ეტაპზე არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. Გულისხმობს შეთანხმებას, ანუ იურიდიულად გამართული ფორმაა აბსოლუტურად და მისი საფუძველი არის შეთანხმება სასჯელზე და ბრალზე. Am შემთხვევაში, anu ორივე მომენტი არა გვაქვს, შეიძლება იყოს სასჯელზე შეთანხმება და შეიძლება იყოს ბრალზე შეთანხმება. Რაც შეეხება იმ ფინანსურ გარიგებებს, რაც თქვენ ახსენებთ თქვენ შეკითხვაში, ასეთი რაღაცა საპროცესო შეთანხმების თავში არ დაწერია. Უბრალოდ არის განსაზღვრული ნებისმიერ საპროცესო შეთანხმების აქტში დამატებითი სასჯელის სახით ითვალისწინება ჯარიმა, როგორც ასეთი. Თორემ აი ეს შეთანხმებები და გარიგებები ყოველ შემთხვევაში კანონში ეს თავსახად გაწერილი ნამდვილად არ არის. Გამოძიებას უჭირს, რომ მოიპოვოს სათანადომტკიცებულებები და დაუდასტუროს პიროვნებას მისი ბრალეულობა. Ამიტომ ხშირ შემთხვევაში იმისათვის, რომ ეს არსებითი განხილვა არ მოხდეს და მათი სისუსტეები და ნაკლოვანებები გამოძიების არ გამოჩნდეს, ამისათვის მარტივი საშუალებაა საპროცესო გარიგება, ანუ პიროვნებას თავაზობენ, რომ აი თავისუფლების სანაცვლოდ, გარკვეული თანხის სანაცვლოდ მას გაუშვებენ და მხოლოდ თავარი და უმთავრესი პირობა ის არის, რომ მან უნდა ცნოს თავი დამნაშავედ. Თავისუფლების ყიდვის პრაქტიკა საქართველოში ვარდების რევოლუციის შემდეგ დაინერგა. პირველი მსხვერპლი წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნები და მათი ფავორიტი ბიზნესმენები იყვნენ. Როგორც ჩანს, მაშინ ხელისუფლებაში მოეწონათ ბიუჯეტის სწრაფად შევსების ეს ეფექტური მეთოდი და დღეს ეს პრაქტიკა ფართოდაა დამკვიდრებული. Თუ მოხერხდა სასამართლომდე გირაოთი გაშვებაზე შეთანხმება, გარიგება ფაქტიურად მიღწეულია. Statistica გვაჩვენებს, რომ საქართველოში გირაოს უკან დაბრუნების პრეცედენტი პრაქტიკულად არ არსებობს. Ანუ ამ ღონისძიებას დანაშაულის სიმძიმის, ანიმის მიხედვით კი არ იყენებენ, თუ რამდენად სავარაუდოა, რომ განსაზღვრული გამოძიებას დაემალოს, არამედ აქ მთავარი ბიუჯეტის ინტერესია. Პრაქტიკაში ასე ხდება. Განთავისუფლების, პირობითი სასჯელის ან სასჯელის შემსუბუქების სანაცვლოდ პიროვნებას აიძულებენ დაწეროს განცხადება და გირაოს თანხა მისი თანხმობით ბიუჯეტში ირიცხება. Ის ფაქტიურად უკვე დამნაშავეა და საბოლოოდ ერთმევა შანსი თავისი უფლებებისათვის იბრძოლოს. ხანდახან არის, რომ ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფის გასამართლებელი მტკიცებულებები გვაქვს, ბრალდებას არ აქვს საკმარისი მტკიცებულებები, მაგრამ ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფი მაინც მიდის საპროცესო შეთანხმებაზე, იმიტომ რომ არ ჯერა მართვას აჯულებს. Ანუ საპროცესო შეთანხმება ძალიან გახშირდა. Ძალიან ბევრია და ვერ ვიტყვით, რომ მარტო ერთი კატეგორიის დანაშაულებს. Ანუ მთავარია, რომ არ გადაიტვირთოს სასამართლო, სწრაფად იქნეს მიღწეული, რაც პროკურატურას უნდა, არ ვიცი რაც კიდე და არ გვთამას, და ხშირად ძალიან ბევრჯერ ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფები მიდიან საპროცესო შეთანხმებაზე. Მიუხედავად ჩვენი ერთკვირიანი მცდელობისა პროკურატურიდან ვიდეო კომენტარის მოცემა არავინ ისურვა. Ამ საკითხების კოორდინატორი ირაკლი ბეკუა მუდმივი მოუცდელობის მოტივით კონტაქტზე არ გამოდის. ჩვენ გვინდოდა საკმაოდ უწყინარო შეკითხვის დასმა, თუ რამდენადაა დაცული და უნდა იყოს თუ არა გათვალისწინებული დაზარალებულის ინტერესები დამნაშავესთან საპროცესო შეთანხმების დადებისას. ყველაზე დიდ პრობლემას, რასაც მე საპროცესო შეთანხმებასთან ვხედავ, არის ის, რომ ეს შემთხვევაში დაზარალებული მხარის ინტერესებს არ ითვალისწინებენ. Ეს არის როგორც თქვენ აღნიშნეთ, მარტო შეთანხმება ბრალდებულს და პროკურატურას შორის, იქ დაზარალებულის ინტერესები როგორ დაზიანდა, მას რა მოთხოვნები აქვს, ამას არ ითვალისწინებენ, მას უბრალოდ ატყობინებენ ამის შესახებ. Nebismer sakme romeli tsava eurosasamartloshi sakartvelos mkhare tsaakebs imtoro ak ikneba mkharis upleba dargveuli eurokonventsiis me6e mokhli es ari samartlian sasamartlos upleba romelits tavis am me6e mokhlis tsirtad motkhonashi moitsavs mkhareta tanastsorobis printsips es ari braldebis mkhare datsvis mkhare და აქლე მხარეთა თანასწორობაში ევროსასამართლოს პრეცედენტები თუ იმშელებთ ასევე არის დაზარალებული
რომელსაც უნდა ჰქონდეს რაღაც მინიმუმი, ანუ გაასაჩუროს, გადაიღოს, გაეცნოს და ასე შემდეგ. Და საპროცესო შეთანხმების შედეგად დაზარალებულს როგორც მხარეს განაჩენის გასაჩურების უფლება არ აქვს. Თაწმინდის რაიონის პროკურორის ყოფილმა მოადგილემ ედიშერ ქარჩავამ გაგვემხილა, რომ სამართალდამცავებს აქვთ მითითებული სავარაუდო ნიხრი, თუ რომელ დანაშაულზე და რაც ყველაზე მთავარია, ვის რამდენი გადაახდებინონ. Თანხა განსასჯელის ფინანსურ შესაძლებლობაზე უფროა დამოკიდებული, ვიდრე დანაშაულის სიმძიმეზე. Tu politicuri neba aris, am șem tuași, s-a prus ugarigiba șeizleba șehos, nebismieri categorii, dar nebismieri braldebis sacnis, nebismieri pironebas. Hutiatas larze dabla sau bari rogorcesi armidis. Sustat am de nigada ahtevine, suazi subnista sa hleba și mțhorib texmeticilis Gheorghi Ciaciuas, romlis danașa ulicii si horom, otmuz da mi-a te scoli stațul asta în șehla și mohli șemdec, pangeris mine ceateha. Შევთავაზე კიდეც დირექტორსო მე წავიღებ ჩემი ხარჯებით ამ იმას შუშას მოვიდა და ჩავსვამ თავის ადგილზე ყველაფერს რა ზარალი მოგაყენოთ აგინაზღაურებ თქო და არა პასუხი ვარ ყოფითი პასუხი მივიღე შემდეგ დაიწყო ეს გამოძიება როგორც ხდება აუღეს რაღაც სისხლის ანალიზი რაღაც ნუ როგორც ხდება ეს პროცესი გაგრძელდა რომ საქმე უფრო დამძიმებული იყო და ბოლოს მივიდნენ ამ იმამდე საპროცესო შეთანხმება თუ რაღაც არ ვიცი ახლა ის შუშის ჩამსხროვა თუ ხულიგნობა არის არ ვიცი მე მაგას ვერც ვარყოფ ვერც დავადასტურებ მაგრამ ის კაცი ვარ უცემი ეგ 100%-იანი ვიცი იმიტომ რომ იმავე დღეს ნახე ეს კაცი და ნაცემის არაფერი არ ეტყობოდა საერთოდ მე ბატონმა დააწერინოს რომ მე ვაღიარებ ჯგუფურსაც ვაღიარებ ყველაფერს ამას ოღონს თქვენ გამიშვით და არ დამიჭიროთ ოღონს მე თქვენ არ მომისაჯოთ 4 წელი და პიროვნებას რომელიც მიმართაც არასებოდა მტკიცებულება არანაირი უთხოვარი მტკიცებულება არასებოდა იმასთან დაკავშირებით რომ ამ პირთა ჯგუფთან ერთად და თუნდაც იმ ერთ პიროვნებასთან ერთად ჩაიდინა ხულიგნობა აიძულეს რომ მას ეს დანაშაული აიღო თავის თავზე ეღიარებინა და ვინმე ვიღაცა ზოგადი სახელით ჩაჩუამ აღიარა თითქოს და რომ მან ეს ხულიგნობა ჩაიდინა ვიღაც თავის მეგობართან ერთად და აი ამ ჩვენებით და საპროცესო შეთანხმებით და თანხის გადახდენებით 5000 ლარის გადახდენებით ჩაჩუა დანას მიუსაჯეს 5 წლის პირობითი. მაშინ როდესაც მან სხვა დანაშაული ჩაიდინა და კანონიერად ამ საქმის განხილვის შემთხვევაში განაჩენი უნდა დამდგარიყო 1 წლის პირობითი მჟავრით. Და მოითხოვეს პროკურატურაში რომ თუ არ შეცვლით ამ სირაძეს პროცესის მიმდინარეობის დროს რომ ეს საპროცესო გარიგება შევათანხმოთ მაშინ რა ქვია არ გავაკეთებ საპროცესო შეთანხმებას პირდაპირ წავა 5 წელი იმაზე ციხეში რა თვითონ მიუთითეს რომ აი ამ ადვოკატს დაუკავშირდები ვიღაც ქალბატონი არის დიღომში ცხოვრობს აი ამას დაუკავშირდები და ესეთ პროცესზე იმ ქალბატონმა როგორც აი თქვენ არ ბრძანებული ხართ პროცესზე და ხმა არ მოგიღიათ ან რატო უჯით ამ ახალგაზრდა ამ 16 წლის ბიჭს ჯერ 17 წლისაც არ იყო 17 წელი შეუსრულდა და იმ წელს მაისში გიორგი ჩაჩუას პრობლემები ამით არ დასრულებულა. ვაზისუბნის პოლიციამ როგორც ჩანს იგი ეგრეთ წოდებულ კარგ გადამხდელთა სიაში შეიყვანა და ერთ-ერთ მორიგ ძარცვაზე ეჭვის საბაბით სახლიდან გაიყვანა. ეს ბავშვი შეიყვანეს რაღაც ოთახში და აეუნებიან აი ის რომ ჩაიდინე ახლა აღიარე თუ გინდა რომ ლამაზად და ეს სუბთად გამოხვიდე ამ საქმიდან აღიარე და რაღაც მინიმუმ საჯელს მოგიჯი თუ რაღაცა ამ და რაღაცებს ეუბნები ახლა ყველა მოიყვანეს ეს გოგონა და ამ გოგონას აი მე კალიდორში ვიდექი შესასვლელში და ეუბნებიან აი იმ ოთახში ზისო ნომერი უთხრეს ოთახეს რო შეხვალო აი ზოლებიანი რაღაცა ეცო ჩემ შვილს ზოლებიანი ა და ერთი იყო ეს პიროვნება ჩემი შვილი სხვები არ იყვნენ აი რო შემოეყვანათ ქუჩიდან ვიღაცები ხო ამჯერად სამართალდამცავებმა ბიუჯეტს ვერაფერი შემატეს სირაძე თავისი დამცველით ვერ ჩაანაცვლეს და დაზარალებულ გოგონასაც ეყო გამბედაობა ცრუჩვენება არ მიეცა. ზაზა ხატიაშვილიც ხელისუფლებისათვის არასასურველი ადვოკატია. მან საქართველოს ბიუჯეტი, რომლის შევსებაზეც სამართალდამცავები ასე ირჯებიან, შეიძლება მილიონი დოლარი დაზარალოს. უსამართლოდ დაკავებული ტიბაანელი ახალგაზრდების ნაცვლად ხატიაშვილმა მათი მწამებელი პოლიციელების განსასჯელთა სკამზე დასმას მიაღწია. ორი წელი გაწელეს პროცესი. არ უნდათ არანაირად ამის დამთავრდა, მაგრამ აი მე ვიყავი გარანტი რომ ეს პროცესი ჩატარებულიყო და ნუ ჩემ ფინანსებით მიყვან ეს საქმე. 6 წელი მიუსაჯეს ორ პოლიციას 4 წელი. შემდეგ აღმოჩნდა რომ ამ ძებნილ პოლიციელებზე გაკეთდა საპროცესო შეთანხმება. მე მიმართ სახალხო დამცველს იქ აღმოჩნდა ერთი წუთი ეს ფულცელები არავის არ დაუკავებია, მაგრამ არჩევნები რო ტარდებოდა საქართველოში, ეთყობა დაჭირდათ ეს პოლიციელები და სასწრაფოდ გაუკეთეს საპროცესო შეთანხმება.
აღნიშნული საქმე გასაჩერებული ადამიანის უფლებათა ევროპის სასამართლოში, ვინაიდან მე ზაზახარტიაშვილმა გაუსაჩივრეს სასამართლოს განაჩენი დამძიმების მოტივით. Ანუ ფაქტობრივად საკანონმდებლო წვეთა აქ და ამის უფლება სასამართლოს არ აქ. Ესეთი პრაქტიკა არის. Ანუ ჩემი საჩივარი განხილვის გარეშე დარჩა. Იმიტომ რომ მათ გაუფორმდათ საპროცესო შეთანხმება. Ну, ам сакмис ак 100%-იან პერსპექტივა ჩვენ მილიონ ევროზე შევიტანეთ საჩივარი მთავრობის წინააღმდეგ. Ერთადერთი ვისთვისაც საპროცესო გარიგება სრულყოფილად მუშაობს ხელისუფლების მომხრე კორუფციონერებია. Мат ჩვენურად იციან რომ იმდენი უნდა მოიპარონ რომ საჭირო მომენტში გამოძიების მათ დააკმაყოფილონ და ბიუჯეტსაც გაუნაწილონ. Ამ შემთხვევაში მათთვის ციხის კარებები შიგნიდან იღება.